საქართველოს პარლამენტის გენდერული თანასწორობის საბჭო ქვეყნის მასშტაბით შეხვედრებს განაგრძობს. Მორი ღონისძიება დღეს ბათუმში გაიმართა. Მას ადგილობრივი თვითმმართველობების გენდერული თანასწორობის საბჭოს წევრები დაესწრნენ. Წარმოადგენს გაწეული სამუშაო სანგარიშები და ის საინიციატივო წინადადებები, რომელთა პარლამენტში ინიცირება გენდერული თანასწორობის ხარისხის გასაუმჯობესებლად აუცილებლად მიაჩნიათ. Გადადგინ აბჯი თანასწორობისკენ კონფერენცია ამ სათაურით ხვალაჭარის უმაღლესი საბჭოს გენდერული თანასწორობის საბჭოს მონაწილეობით შედგება. Ეს შეხვედრები მიზნად ისახავს უკეთესი კოორდინაციის და კარგი კომუნიკაციის ჩამოყალიბებას, რაც დაგვეხმარება ერთისმხრივ ჩვენ ცენტრალურ დონეზე გასატარებელი ცვლილებები და საკანონმდებლო წინადადებები გავაცნოთ რეგიონებს, ხოლო თავის მხრივ ადგილობრივმა თვითმმართველობებმა წარმოადგინონ ის გამოწვევები და პრობლემები, რომელზეც მათ სურთ, რომ ცენტრალურ დონეზე ვიმუშაოთ. ბოლო წლების მანძილზე მნიშვნელოვანი ცვლილებები განხორციელდა გენდერული თანასწორობის არსებითი თანასწორობის მიღწევისთვის. ქალთა მიმართ და ოჯახის ძალადობის საკითხებიდან დაწყებული, ქალების პოლიტიკური გაძლიერება, გულისხმობ კოტირების სისტემას, და რა თქმა უნდა, ამის მიუხედავად თითოეული ამ მიმართულებით რჩება გამოწვევები. Მათ შორის ქალების ეკონომიკური გაძლიერება ჩვენ გენდერული თანასწორობის საბჭოს მიერ 2022 წელი დასახელებულია როგორც პრიორიტეტად ქალთა ეკონომიკური გაძლიერების მიმართულებით მუშაობაზე. ძალიან დიდი ცვლილება არის დღეისთვის, იმიტომ რომ ქალ სტერიოტიპი იყო, რომ ქალი ყოველთვის იყო შეზღუდული იმ უფლებებით, რომ ქალი არ შეიძლება და ყოფილიყო დიდ თანამდებობაზე, ქალს არ შეიძლება და ეთქვა თავისი სიტყვა საზოგადოებაში და ის სიტყვა ყოფილიყო გადამწყვეტი, ქალი არ შეიძლება და ყოფილიყო გადაწყვეტილების მიმღები იყვნენ, მაგრამ თითო როლა დღეს მაგალითად რა თქმა უნდა არის ძალიან ბევრი ქალი გადაწყვეტილების მიმღები, არის ქალი თანამდებობის პირი,